გამარჯობა. Პირველ აღზეთს არ მოგიდგენთ ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტს წიგნების თარო. Მე ამ შოუს წამყვანი ალექსანდრე ლორთქიფანიძე ვარ და დღეს წიგნების თაროს მე-13 სასკოლო სეზონის მე-16 ფინალში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. Თბილისის 106 საჯარო სკოლა და ქუთაისის პირველი საჯარო სკოლა. Აბა როგორ გიკითხოთ? Კარგად, თავად? Თავად? Ara mișcăs meci, ramena guleba, când uda iti amasot da inerviulat. Magram e gisurat from nakleba din inerviulat, da cola peric argat avides. Im gundistuis romelis da im sa curat strat cnaunda. Gasam cnaunda bla ce mizle gitrat from tamasis bolos tii holit cu engani. Da sa ciucr deba. Magram gasap tchile bla ce mizle gitrat from curat grebiti hot. Im tara unda moi gotrat a gada cuidet meruet pinalshi. Da gagzelot brzolam. Tavari prezistuis romelis gahlaut sa zapulos cola Cambridgei. Ახლაკი გთავაზობთ გადავინაცვლოთ ჩვენს ექსპერტებთან და მათი აზრით და პროგნოზით მოვისმინოთ დღევანდელ თამაშთან დაკავშირებით. Მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ძალიან საინტერესო დაპირისპირება გვაქვს წიგნების თაროს სასკოლო სეზონში, ერთმანეთს უპირისპირდებიან ქუთაისის პირველი და თბილისის 106 საჯარო სკოლები. Საინტერესო დაპირისპირება, საინტერესო შემადგენლობებია, საინტერესო გასაუბრების ეტაპი გაიარა ორივე გუნდმა და აი ამაზე რო გითხრა ანუ ორი სიტყვა რა მოლოდინები გაქვს ზუსტად მათი მომზადების დონიდან გამომდინარე. Კი ბატონო, ქუთაისის პირველ სკოლას ყოველთვის გამორჩეულად კარგი მოთამაშეები ხარ ხო არ ხო მე ესეთი ტიტულოვანი სკოლები და ერთ-ერთი არის ჩემი აზრით ქუთაისის პირველი სკოლა და დიდი იმედი მაქვს რომ ნუ ახალ მოთამაშეებს ძველ მოთამაშეებმა გაუზიარეს თავიანთი გამოცდილება და ცოდნა და რაღაცნაირად იმედი მაქვს და გული მიგრძნობს რომ შედარებით უპირატესი იქნებიან ამ თამაშთან გამომდინარე და ნუ ფლად ჩემი გულის წადილს ვერ მივენდობით გავამხელ რომ გასაუბრებიდან გამომდინარე ვიძახი ამ ყველაფერს თუმცა თბილისის 106-ს აქვს გამოცდილება თამაშის უშუალოდ მაგიდასთან დგომის და გაჩნია რამდენი სწორად გამოიყენებინ ამ გამოცდილებას ამიტომ საკმაოდ დაძაბული თამაში გველის წინ და ორივე გუნდს უსურებ წარმატებას. ორივე გუნდს უსურებ წარმატებას. გავიაროთ ძირითადი რაუნდები და უკვე ამის შემდეგ გუნდები ჩვენს. Ასე დაამგვარად ბრუნდებით ექსპერტებისგან და უნდა დავიწყოთ თამაში ძალიან ძალიან მალე თუ გუნდები დამრთავენ ნებას. დავიწყოთ თამაში წიგნების თარო. პირველი რაუნდი. Პერსონაჟი. დაასახელეთ გმირი, რომელიც ლიტერატურაში გასული საუკუნის 30-იანი წლების ბოლოს გამოჩნდა. Man მალევე შეაყვარა თავი მკითხველს. დღესდღეობით კი ერთ-ერთი გამორჩეულია თავისნაირთა შორის. Ის განსაკუთრებულია იმითაც, რომ სხვების ფონზე უბრალო გმირად მოგეჩვენებათ. Თუმცა მისი ინტელექტუალური, ფინანსური თუ ტექნოლოგიური შესაძლებლობები მუდმივად გაკვირვებას იწვევს. საინტერესოა, რომ მასზე უამრავი ფილმი, სერიალი თუ ანიმაცია შექმნეს. Თუმცა გამორჩეულია 80-იან წლებში გამოცემული ნაწარმოები, რომელიც გამოსაცნობ გმირს განსხვავებული პერსპექტივიდან გვიჩვენებს. სიუჟეტის დასაწყისში ვიგებთ, რომ ის ასაკშია შესული, საფინალო ეტაპზე კი თავის ძველ მეგობარს კრიპტონიტის გამოყენებით დაუპირისპირდება. აჭასწრებს 106-ზე. ბეტმენი. კრიპტონიტის გამოყენებით. Mai zbet mine. Ce zic că? Sami tu le stai bagari și ești ori pasuhia. Batman, Iggy, Brius, Wayne, Aris, Adamian, Romelic, Kryptonic, cam o să-i dau Vistoara super. Stab, moclet, talent, nobilic, miria, comic, sepsi. Tbilisi s-a smeu să-i trebuie sami culit, tamaș, da, ținit treba, pirul lui raundi, șemdec. Ca o gzelot, mego brebo, curat grebit, neore raundi. Citata. ორივე ხელი ჩამომართვა. თავი დამიქნია და გასროლილი ისარივით გაქანდა თავისი სახლის გზაჯვარედინისკენ. დიდხანს ვიდექი. თვალებით ვაცილებდი. უკვე აღარ ჩანდა. მე კი ჩუმად ვიმეორებდი. ხვალამდე. ხვალამდე. წვიმიანი, ნაღვლიანი, მოხუფრული დღე იყო. ალბათ ასეთი იქნება ჩემი სიბერე.
უცნაური აზრები ამეკვია და სიბნელით მოცულმა შეგრძნებებმა ერთიანად შეუტია ტვინს. უამრავი შეკითხვა ქაოსურად დატრიალდა, მე კი არც ძალა მქონდა და არც სურვილი დამეშვაშმინებინა აფორიაქებული სული. Არა, ეს უბრალოდ აღემატებოდა ჩემს შესაძლებლობებს. გუშინ სწორედ დამშვიდობების დროს ცას ღრუბლები გადაეფარა და ნისლმა დაბინდა დედამიწა. Машину я вткрою, хвал цуди дрегуело тебе. Макс Фришис, Homo Faberi. Homo Faberi. Фришис. Фришис. Если ты залин, заинтересо, психологи ури пассажи бит гаджере були на цармое би. Маграме сарари сцори, пасухи сам. Э сарари, Homo Faberi. Рац ништавс имас, ром 30 цами акс 106-ес. Sami, ori, erti, amoițura, o stați sami, da, strategiul lot, ert cu laze, gada, scuita, tam așa, asme, ucsa. Ura drept. La paracobdit, da, seir nobdit, titkos purus și sizmar și da, abidjebdit. Tava dați uervați nobierebdit, rahte boda, ce în staus. Han ertat gulos cerde bodit, da, dit, ham sau brobdit, han ținda ucan dau diodit. Sicili dați remle, biertmanet slida. Droda dro, nastenka, saht și da, bruneba, sithovda. Sami, ori, erti. Am și întrebat și sujeti. Ei, s-ar fi tetri game, bine, Maria. Tetri game, bine, Dostoevski, seir noben, gaucere, vlad, Peterburg, și rad, cum unda. Dostoevski, personaje, bine. Am rând, mă că armă guitană. Cule, bine, rați nici nu simt asta, nu-l avat samit nulia. Angarișit, inarist, pilisida, ce-i cu agzeleb, ce-i stamas. Mai same roundi, mă curebeli. Შეკითხვის ავტორია გიორგი აბულაძე. Ახლა კი თქვენ უნდა გამოიცნოთ ნაწარმოები, რომელიც მე-20 საუკუნეში გამოიცა და დღესაც დიდი პოპულარობით სარგებლობს. აღსანიშნავია, რომ წიგნი ავტორის სადებიუტო რომანია. Როგორც ცნობილია, გამოსაცნობი თხზულების პერსონაჟთა პროტოტიპები წერლის თანასოფლელები ან ახლო ნათესავები იყვნენ, რომლებიც წიგნის გამოცემის შემდეგ ავტორს ხუმრობით გამასხარავებაში წადანაშაულებდნენ. Საინტერესოა, რომ წიგნის მიხედვით ცნობილი ფილმი და არაერთი სპექტაკლიცაა შექმნილი. Რომანის მოქმედება საქართველოს იმ სოფელში მიმდინარეობს, რომელსაც გურულები პატარა მებებია ილიკო და ილარიონი ხარავს. მებებია ილიკო და ილარიონი. Dacă ასე utrăs, nu dar dumba, ze? Și s-a zăbăvit, da, ani mă știu, nu ți-am văzut. E, sorry, patruhia, e, am văzut, nu dar dumba, zis, nu ți-am văzut, me, baby, ai lico de Ilarioni, da, amit, kideu, sami cu e, mat, e, bas, me, cu sesa, cu taractiv și, e, cu sit, nu lichte, ba, angarișit, ingadist, bilisi, e, cu sculiani, upirate, sobit, me, same, roundis, ce mdec. Megobrebo, nu mă ieșuebit, cer, kideu, ținari, sara, erti, roundi, cura, drebit, i, avit, მე-4 რაუნდი. სხვადასხვა. დაასახელეთ ის, რასაც ძირითადად ოთხფეხიანებში პრიმატებსა და ადამიანებს შორის ხვდებით. საინტერესოა, რომ როგორც უცხოურ, აგრეთვე ქართულ შესატყვისშიც, ის საზომ ერთეულადაც გამოიყენება. Მაგალითად, ჩვენთან ის 2.1 სანტიმეტრს უდრის. Არსებობს სპეციალური ტერმინიც, რომელიც ჩიკაში ვისკის რაოდენობის განმსაზღვრელია. Პედიატრთა აზრით, სწორედ გამოსაცნობი რამ ეხმარებათ ბავშვებს არითმეტიკის საწყისების გააზრებაში, რაც მარტივ კალკულაციებსა და გამრავლების ტაბულასაც კი მოიცავს. აღსანიშნავია, რომ ჩვენთვის ცნობილია ის სახელები, რომლებიც მის ტიპებს განარჩევს. Literaturაში მას ფრანგ ავტორთან ხვდებით, რომელიც ახალგაზრდა ბიჭუნას ამბავს მოგვითხრობს. Კილო. კილო. კი, ანა გავალდა 35 კილო იმედი. ხო. ეს არ არის სწორი პასუხი, მაგრამ ეს არ არის სწორი პასუხი. გავაგრძელებ შეკითხვას თბილისისთვის.
Am უკანასკნელს განსაკუთრებული ძალა, სწორედ გამოსაცნობ ორგანოში აქვს. Ვერსია არ ჩანს 30 წამი. Sami, ori, erti. Am o izură, o să dați sami, da? Damat ebit miniș neba specialul de asme exestis. Damat ebit getuitrom, cartulena și gamosat snobi organos, huti individualuri și esat cuesi arsebops. Axaniș na verom arsebops, specialuri musicaluri min din areoba. Romelic holod mati gat ca sun ebit mirebul hmepsi heneps. Prang autortan, da? Fiteb. Esaris titebi, fiteb, da? Manda. Titi, da. Ane titi, bat istu iko literaturi minișneba Moris Druionis nazarmo ebze, imtorom tore titi pșia uks zala. Ane zbuneba su kaușit. Șuidit nu lichteba, angarișii uka șuid puli ani upirate soba moi pava asme ukse sajaro skola, mo utchi ziri tadi raundi, șemde kuti raundi. Inaris armo eșuat, spirikit, arda cargot, mobilizeba da gavak zelot. Me kute raundi, video șekitua. Გამოიცანით ტოპონიმი, რომელიც მე-20 საუკუნის 20 წლებში გამოცემულ ნაწარმოებში გვხვდება. Საინტერესოა, რომ ლიტერატურის მცოდნეები ცდილობდნენ ამ ადგილის ეტიმოლოგიაში გარკვევას, თუმცა წარუმატებლად. Აკაკი ბაქრაძის აზრით, ის არ წარმოადგენს ერთ კონკრეტულ სივრცეს, არამედ ავტორმა მასში წარმოადგინა საზოგადოება, რომელშიც არ გამოჩენილა სიმტკიცე ბნელი ძალების წინააღმდეგ. Ბნელძალებში კი აკაკი ბაქრაძე რევოლუციისა და პროგრესის მიმთვისებლებს მოიაზრებს. გელა გარაყანიძის თქმით, ეს სოფელი პერსონაჟთა სახელგვარების ანალისტთან ერთად ერთ კონტექსტში უნდა გააზრდეს. აკერც ქუთაისი. ნაშინდარი. ნაშინდარი. საწდება. ჩავახეშვილთან ხდება სოფელი ნაშინდარი. ეს სწორი პასუხია ნამდვილად. ნაშინდარი არის სწორედ ის სოფელი, რომელშიც თეიმურაზ ხევისთავი ცხოვრობს და ჯაყოს ხიზნებში ხვდება სწორედ ეს გამოგონილი სოფელი. ბევრს ნამდვილი გონია ხოლმე ისე სრულყოფილად აქვს აღწერილი მიხეილ ჯავახიშვილს. 7-3 ხდება ანგარიში 4 ქულამდე ამცირებს სხვაობას ქუთაისის პირველი საჯარო სკოლა. ჩვენ კი ვაგრძელებთ თამაშს, რომელშიც ძირითად რაუნდებში 4 რაუნდია დარჩენილი. მე-6 რაუნდი ასოციაცია. Tragedia, მეგობრობა, არასრულყოფილების კომპლექსი, გამგზავრება, სწავლა, ოჯახის მეგობარი, მორჩილი, მოგონება, ცერემონია, შემზარავის სცენა, ჯარისკაცი, მოძღვრება, სანდლების შემოლაგება, წარმოსახვა, შენობა. Ვერსია არ ჩანს 30 წამი ფიქრისთვის. Sami, ori, erti. Am uitat, 30 წამი არ დააჭირა არც ერთმა გუნდმა ღილაკს ხელი და დამატებითი მინიშნება. Мама, კიოტო, დიდებული ნაგებობა, ხანძარი, ოქროს ტაძარი, მიშიმა. Sadam ხანძარს ვიტყოდი, მანამდე მომესმა ჩურჩულით ვერსია და ვიცოდი რომ ხანძარს რო ვიტყოდი დააჭერდნენ. Ეს ორი პასუხია, ეს არის ოქროს ტაძარი, იუკიო მიშიმას ძალიან ცნობილი ნაწარმოები, რომლითაც ერთ ქულას იწერს ქუთაისი და კიდევ უფრო ამცირებს სხვაობას 7-4 ხდება ანგარიში უკვე 3 ქულა სხვაობა გუნდებს შორის, აი ქუთაისიც გამოცოცხლდა
უკანასკნელ რაუნდებში. გავაგრძელოთ, მეშვიდე რაუნდი. ავტორი. დაასახელეთ ავტორი, რომელიც გასული საუკუნის 60-იან წლებში დაიბადა. Მისი ლიტერატურული დებიუტი ჯერ კიდევ თინეიჯერობისას შედგა, როდესაც ახალგაზრდულ ჟურნალში ორი მოთხრობა გამოაქვეყნა. Natasha Borodinis pseudonimit. Ის განათლებით ფსიქოლოგია და თავს კარლ იუნგის საკუთარი ინსპირაციის წყაროს მოწაფედ მიიჩნევდა. საინტერესოა, რომ წერალს ახალგაზრდობაში ჰენრიკ სენკევიჩის ნაწარმოებები იზიდავდა. მიუხედავად ამისა, მისი მაგნუმ ოპუსი კრიტიკოსებმა ანტისენკევიჩურად მოიაზრეს. Გეტყვით იმასაც, რომ ეს ნაწარმოები 2022 წლის ბუკერის პრემიაზეა წარდგენილი. Მის ქართულ თარგმანში კი საბას ჯილდოც გაიცა. ნობელიანტი ავტორის ეს მასშტაბური რომანი საკმაოდ უცნაური დოქტრინის ფრანკიზმის შესახებ მოგვითხრობს. Ვერსია არ არის 30 წამი. Sami, ori, ert. Amoițura, 30 წამი ისევ არ გარის. Არც ერთმა გუნდმა და დამატებითი მიიჩნება. Გამოსაცნობი ავტორი პოლონელია და თავის თაობაში კრიტიკოსებისგან ყველაზე აღიარებულ საპკოვსკი არ არის. Საპკოვსკი არ არის. Მეგობრებო, არის. Სწორი პასუხი ვაგრძელებ ქუთაისისთვის. Ყველაზე აღიარებულ ფიგურად ითვლება. Ამას მოწმობს მისი ნობელის, ბუკერისა თუ ნიკეს ლიტერატურული ჯილდოები. Am kali autoris magnum opusi Iacob Frankis tschovrebaze mogvitkhrobs. Sami, ori, erti. Agaxsovt 2 tslis cin vin miigo Nobeli. Polonelma. Es aris Olga Tokarchuk. Olga Tokarchuki unda dadesakhelebinat, rom gamogetsnot es shekitva. Tanomedroveobashi ertet gamorcheul autorat michneva Olga Tokarchuki. Gavagzelo tamashi. Merve raundi. Ekranizatsia. Ქუთაისი. Სასტუმრო Grand Budapest-ი ხო არ არის? არა. არა მაგრამ ეს არ არის სწორი პასუხი. Და გააგრძელოს 106-ე მყურებ. Ar chans versia 30 წამი. Sami? Ori. Ert. Açert. Bolotsam. Saşa Bauzi xaparshi vitqit prosta. Da? Saşa Bauzi xaparshi vibris ubo. Ah, dasakepi. Ar aris es tsori pasuxi, ki batono. Miuda versia, magram ar aris tsori pasuxi. Ara da bolo kadrshi zalyan kargat ikveteboda am tsignis shinartsits da sataurits ki, itom rom ჩანდა თავგადაპარსული ბავში და ვარდისფერებში გამოწყობილი ქალბატონი. ეს არის ოსკარი და ვარდისფერი ქალბატონი ერიკ ემანუელ შმიტის რომანის ეკრანიზაციიდან ჩანდა კადრები ჩვენს მონიტორებზე. დასანანია რომ ვერ გამოიცანით ეს ნაწარმოები, რომელიც დარწმუნებული ვარ, კარგად იცით. Ერთი რაუნდი გრჩება,
ეს არის შანსი ქუთაისს რომ გაათანაბროს პირველ ეტაპზევე და შანსი თბილისს რომ გაზარდოს უპირატესობა. მეცხრე რაუნდი ნაწარმოები. დაასახელეთ ნაწარმოები, რომელიც მრავალი საუკუნის წინ დაიწერა. მიუხედავად იმისა, რომ ტექსტს დიალოგის ფორმა აქვს, კრიტიკოსთა ნაწილი მას ესეების კრებულადაც განიხილავს. აღსანიშნავია, რომ მასში არაერთი რეალური ავტორისა თუ საზოგადოებრივი მოღვაწის, მათ შორის ჰომეროსისა და ჰერაკლიტეს ციტატებს ხვდებით. წიგნის მთავარ სათქმელს დღესაც აქტუალური და შეიძლება ითქვას გადაღეჭილი თემა. კერძოდ ბერძნული პანთეონის ერთ-ერთი ღმერთი წარმოადგენს. სწორედ ამ ნაწარმოებს უკავშირებენ სიყვარულთან დაკავშირებულ ცნობილ ტერმინსაც. ბოლოს გეტყვით, რომ ამ ფილოსოფიურ ნაშრომში პარალელური ბიოგრაფიები ხო არ არის? არა, ეს არ არის სწორედ. ხი პირდაპირ გეტყვით, დამატებით რო არ განერვიულოთ. გვაგრძელებ თბილისისთვის. ამ ფილოსოფიურ ნაშრომში თავარი პერსონაჟები ღიად და დაუფარავად საუბრობენ იმ ერთგვარი ყრილობის ფონზე, რომელიც სათაურშიცაა მოხსენიებული. ვერსია არ ჩანს 30 წამი თბილისს. სამი, ორი, ერთი, ამოიწურა 30 წამი და დამატებითი მინიშნება ასმე ექვსეს. გამოსაცნობი ნაწარმოები ცნობილ ძველბერძენ ავტორს ეკუთვნის. ტექსტი შეგვიძლია ეროსის გარშემო საუბრის ერთიანობად მივიჩნიოთ. ბოლოს გეტყვით, რომ წიგნის გმირები ახალგაზრდა ტრაგიკოსის აგათონის მიერ გამართულ ყრილობაზე, უფრო ზუსტად კი სიმპოზიუმზე მოხვდებიან. სამი, ორი, ერთი. მოხვდებიან და გამართავენ ნადიმს, რომელზეც ძალიან ბევრს ისაუბრებენ. ნადიმი გახლავთ სწორი პასუხი პლატონის ძალიან ცნობილი ტექსტი. კი ბატონო, ამოიწურა ამგვარად პირველი ეტაპი. ანგარიში გვაქვს 7-4, სამი ქულა გუნდებს შორის სხვაობა, რაც დაძაბულობას უნარჩუნებს თამაშს, მაგრამ ახლა უნდა მოვისმინოთ ექსპერტული მოსაზრებები და მერე გადავიდეთ უკვე ქართულ ეტაპზე. გავიარეთ, მეგობრებო, ჩვენი თამაშის ძირითადი ლიტერატურული რაუნდები და ძალიან დაძაბული ვითარება გვაქვს. ყოველ წამს შემოტრიალებადი ვითარება გვაქვს, თუმცაღა დაასნაირად თითქოს არ მართლდება ანანო შენი პროგნოზები. ამის მიუხედავად გუნდები იღებენ ქულებს დაბალი ტემპით, თუმცაღა მაინც იღებენ. როგორ შეაფასებდი ძირითად რაუნდებს და რა მოლოდინები გვაქვს მეორე ეტაპისთვის? მინდა თქვა, რომ პაკეტი არ არის რთული, პერსონაჟი ბეტმენი მოვიდა მაგალითად და თითქოს პირველი ნახევარი, სადღაც ავტორამდე, ძალიან კარგად ითამაშა ორივე გუნდმა, იმიტომ რომ თავიდან ითამაშა თბილისმა, მერე ქუთაისი წამოეწია და რაღაც, მაგრამ მეორე ნახევარში ძალიან მოდუნდნენ და დიდი იმედი მაქვს, რომ თამაშის მეორე ნაწილში აღარ გადაყვებათ ეს რაღაცნაირი ჩაკეტილობა, იმიტომ რომ თითქოს ორივე გუნდი კარგ ფორმაში არის და აი თბილისის გამოცდილება მითამაშა ალბათ აქ ყველაზე დიდი როლი და არ გამართლდა ჩემი ექსპერტული ვარაუდი. თუმცა ჯერ ყველაფერი წინ არის, იმიტომ რომ ქართული ეტაპები გვაქვს წინ, ინდივიდუალური დაპირისპირება და ბლიცები რასაკვირველია და ყველაფერი შეიძლება შემოტრიალდეს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მცირე არის სხვაობა. 1-2 რაუნდის ამბავია სულ. ამიტომ რაღაცნაირად ისე ველოდები, როგორ განვითარდება მოვლენები. კი ბატონო, გავიაროთ მას ჩვენი გადაცემის მეორე ეტაპი და ნახოთ ძალიან საინტერესო საყურებელი უნდა იყოს წესითა და რიგით. ბრუნდებით წიგნების თაროს 13-ე სასკოლო სეზონის 16-ე ფინალში. თბილისის 16-ე საჯარო სკოლა ანგარიში 7-4 ამარცხებს ამ ეტაპზე ქუთაისის პირველ საჯარო სკოლას. პირველი ეტაპი გადავლახეთ და გვაქვს წინ ქართული ეტაპი, რომელსაც გუნდები ითამაშებენ ახლა. პირველი ქართული რაუნდი, ისტორია. დაასახელეთ მე-17 საუკუნის დასაწყისში მომხდარი მოვლენა, რომელმაც გამორჩეული როლი ითამაშა როგორც საქართველოს, აგრეთვე კონკრეტული მხარის ისტორიაში. გამოსაცნო ფაქტს ირანისა და მოსკოვის პოლიტიკური დაპირისპირებაც უმაგრებდა ზურგს.
ამ კონფლიქტურ სიტუაციას ასისტავების მოსყიდვა და რაც მნიშვნელოვანია მამისა და ძმის მოკვლას ახლდა თან. ამ ქმედებებში განსაკუთრებული როლი ქეთევან დედოფალმა და პაპუნა ამილახვარმაც ითამაშეს. ბოლოს გეტყვით რომ შედეგად შაჰაბას თეიმურაზის მეფედ დასმა მოუხდა. Sami? Ori? Eti? Rau, იყოს უბრალოდ ვერსიის დონეზე ორ მეფობა. Da? Ორ მეფობა. Ხო, ეს არ არის სწორი პასუხი. ეს არ არის სწორი პასუხი, ნამდვილად. Აქვს უფლება ას მეექვსეს დააფიქსიროს თავისი ვერსია თუ ასეთი არსებობს. ვერსიის დონეზე ისევ გეორგიევსკის ტრაქტატი როა. არ, ხო, ესაც არ არის. ნამდვილად. Უფრო მარტივად იყო საქმე და ძალიან რაღაცა გაართულეთ. ეს არის კახეთის აჯანყება. კახეთის აჯანყება უნდა დაგესახელებინათ ამ შემთხვევაში. კახეთში ბევრი აჯანყება იყო, ეს არის კონკრეტულად ის აჯანყება, რომელსაც მოყვა თეიმურაზის მეფე დასმა 1605 წელს თუ სწორად მახსოვს. გავაგრძელოთ თამაში. მეორე ქართული რაუნდი, გეოგრაფია. დაასახელეთ ჰიდრონიმი, რომელიც დასავლეთ საქართველოში მდებარეობს. ის ზღვის დონიდან 2548 მეტრზე იღებს სათავეს და 60 კილომეტრის სიგრძისაა. მისი აუზის ფართობი 650 კვადრატულ მეტრს აღემატება. აღსანიშნავია, რომ 2012 წელს გამოსაცნობი მდინარისა და შავი ზღვის შესართავთან აღმოაჩინეს ხომალდი, რომელიც ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნით თარიღდება. საინტერესოა მისი სახელის ისტორიაც, რაც ადგილობრივი მოსახლეობის მიერ ხეტყის მდინარეზე დაცურებით გადატანას უკავშირდება. ბოლოს გეტყვით, რომ ის მესხეთის ქედის ჩრდილოეთ კალთაზე მოედინება. 3 2 1 იმიტომ რომ ამ მდინარეს ქვია ნატანები, მეგობრებო. ნატანები. სოფელიც არის სწორედ მდინარის მიხედვით ნატანები. გავაგრძელოთ. მესამე ქართული რაუნდი, კულტურა. დაასახელეთ ადათ წესი, რომლის არსებობის დამადასტურებელ ფაქტებსაც შუშანიკის წამებაში ვხვდებით. აღსანიშნავია, რომ არქანჯელო ლამბერტიმ ამ ტრადიციის სამეგრელოში არსებული ფორმები აღწერა. ის შეგვიძლია განვიხილოთ, როგორც მსყიდველობითი ქორწინების ერთ-ერთი ფორმა, რაც პატრიარქალური საზოგადოების არსებობით იყო განპირობებული. მის უცხოურ ანალოგიად შეგვიძლია ყალიმი მივიჩნიოთ. ბოლოს გეტყვით, რომ გამოსაცნობ ცნებას ქალის ოჯახის ღირსება განსაზღვრავს. აბა, ქუთაისი ასწრებს ამჯერად. გარიგება. გარიგება. ეს არ არის სწორი პასუხი. არა. ეს არ არის გარიგება. ვაგრძელებ შეკითხვას თბილისისთვის. ქალის ოჯახის ღირსება განსაზღვრავდა, რაც საპატარძლოს მშობლებისთვის საქორწინო გადასახადში გამოიხატებოდა. ციფრები ხო არა? ზითები. წესი თქვა იყოს. წესი, წესი. ხო, თქვი იყოს რა. ეს არ არის სწორი. ეს არ არის. ზითები როგორც ასეთი გამოიხატება იქნებოდა ეს ფული საქონელი თუ ნივთები. ამ ადათ წესს ქვია ურვადი, ან ურვათი, როგორც გენერ. მე გამოვიცნობე. ფული არ წყდება. ხო, მაგრამ ამიერიდან იცოდეთ, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ადათ წესს. ურვადი. ახლოს ვიყავ. კეთილი, ამოიწურა ქართული ეტაპი ამგვარად, მეგობრებო, 7-4-ია კლავაც ანგარიში და თქვით რომ ხელოვნების რაუნდზე მოთამაშები დარჩეთ მაგიდებთან. ივა, მარიამ, პირველი ზოგადი რაუნდი, ხელოვნება. დაასახელეთ მე-17 საუკუნეში მოღვაწე ხელოვანი. ჰაგის მხატვრობის სამეფო კაბინეტის მთავარი დამცველის იორგენ ვადუმის თქმით, ის საუკეთესოდ იყენებდა სინათლის ტექნიკას. მანვე გამოარჩია იმ პერიოდისთვის უჩვეულო ძვირფასი საღებავები, მათ შორის ლაპის ლაზული, რაც ლურჯის ერთ-ერთი ტონალობაა. ზოგიერთ ხელოვნებაცოდნეს თუ დაუჯერებს, სწორედ ეს ფერია გამოყენებული ნახატში ჩიკაგვინო, ჩრდილის მეტი რეალისტურობისთვის. ამავე ფერს წავაწყდებით გამოსაცნობი ჰოლანდიელის ყველაზე ცნობილ ნაშრომში, რომელსაც ორიგინალური სახელწოდების გარდა გოგონა ლურჯი თავსახვევითაც შეგვიძლია უწოდოთ.
სამი ორი ერთი ვერ გაიხსენეთ. ორიგინალური სახელწოდებაა გოგონა მარგალიტის საყური. ეს არის იან ვერმეერი, მეგობრებო. ვერმეერი. კეთილი მეცნიერების რაუნცველი. ლუკა, თამარ, მეორე ზოგადი რაუნდი, მეცნიერება. გამოიცანით კონკრეტული სიდიდის ერთეული, რომლის სახელწოდებაც გერმანული ფესვების მქონე და პოლონეთში დაბადებული ჰოლანდიელი მეცნიერის გვარს უკავშირდება. როგორც ეს უკანასკნელი თავის წერილში აღნიშნავს, მისი მეთოდი დაფუძნებულია ოლე რომერის ნაშრომზე, რომელიც წყლის, სხეულისა და წყლის დუღილის ტემპერატურას უკავშირდება. თავის მხრივ საკუთარ მეთოდოლოგიაში წყალი, ყინული და ამონიუმის ქლორიდი, იგივე ზღვის მარილი გამოიყენა. ბოლოს გეტყვით, რომ 0 გრადუსი ცელსიუსი 32 გამოსაცნობ ერთეულს უდრის. 3 2 ცელსიუსი იყოს ვერსის დონეზე. ცელსიუსს ხო ახსენე. არა, ეს არ არის. კი ბატონო, ეს არ არის სწორი პასუხი. და შესაბამისად თამარს აქვს უფლება, რომ დააფიქსიროს თავისი ვერსია. არა, თქვენ უნდა გაგეხსენებინათ სხვა ასევე ძალიან პოპულარული საზომი, რომელიც არის ფარენჰაიტ. 0 გრადუსი ცელსიუსი 32 ფარენჰაიტის ტოლფასია. სპორტის რაუნდზე მოთამაშეებს დაუთმეთ ადგილები. ბესო, კესო. მესამე ზოგადი რაუნდი, სპორტი. დაასახელეთ ადამიანი, რომელიც პროფესიონალური ფეხბურთის თამაშით ნაკლებადაა ცნობილი. მიუხედავად ამისა, მას შემდეგ, რაც მოედნის მიღმა გადაინაცვლა, მისი პოპულარობის ზრდა დაიწყო. ის გეგენპრესინგის ერთ-ერთ გამორჩეულ წარმომადგენლად ითვლება. არაერთი ექსპერტის აზრით კი ყველა დროის საუკეთესო მწვრთნელია. განსაკუთრებული ცნობადობა მას შემდეგ მოიპოვა, რაც 2010-11 წლებში გერმანიის ბუნდესლიგის ჩემპიონი გახდა. ინგლისში გადაბარგების შემდგომ სწორედ მისი ხელმძღვანელობის ქვეშ მოიპოვა ლივერპულმა ბესო. ეს არის იურგენ კლოპი, ეს სწორი პასუხია. ნამდვილად იურგენ კლოპზე იყო საუბარი. და ორი ქულა ემატება თბილისის 106 საჯარო სკოლას, ანგარიში ხდება 9-4 და ბლიცის მოთამაშეები მაგიდებთ. ბესო და მარიამი ითამაშებენ ბლიც. მანამდე კი ჩვენ კიდევ ერთხელ მივმართავთ ჩვენს ექსპერტებს, მოგახსენონ თავისი რჩევები თუ შენიშნებთ. გავიარეთ მეგობრებო ჩვენი თამაშის მეორე ეტაპიც და ძალიან დაბალი ტემპი არის. აი ძირითად რაუნდებში ხო დაბალი ტემპი იყო, თუმცა უფრო მეტად ჩაიკეტნენ გუნდები, რაც მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ აღარ გამოვიდა ძალიან სანახაობრივი, ძალიან კიდე სანახაობრივი საერთოდ არ გამოსულა. ჩვენი გადაცემის მეორე ეტაპი, არც ქართული რაუნდები, ვერც ზოგად რაუნდებში ვერ ითამაშეს გუნდება, მხოლოდ სპორტის რაუნდი გვაქვს გამოცნობილი. როგორ შეაფასებდი მთლიან თამაშს, როგორ შეაფასებდი გუნდებს და რას უწინასწარმეტყველებ ამ მათგან გადასულს შემდეგ ეტაპზე? ხო, რაღაცნაირად ისე მიდის ეს თამაშები სასკოლო სეზონი მით უმეტეს, რომ ლიტერატურულ რაუნდებში რაღაც ცოდნას გამოავლენენ ხოლმე, თუმცა მეორე ნახევარში თითქმის ვერაფერს ვერ აკეთებენ. ნუ, რა თქმა უნდა, რამდენიმე გუნდს არ ეხება ეს ყოველივე, რასაც ახლა ვამბობ. კარგია, რომ იურგენ კლოპის შესახებ ვიციან გუნდებმა, თუმცა ეს, რომ ფინალში და ნახევარფინალში გასვლაში ვერ დაგიხმარება, ახლა მაგაზე ორი აზრი არ არის. მინდა და ვიმედოვნებ, რომ ისე ბლიცებს კარგად ითამაშებენ და ბლიცები მაინც შეკრავს თამაშს და ისე ბლიცები გამოადგება შემდეგ ეტაპებზე. და ვეტყვი ორივე გუნდს, რომ თუ გინდათ, რომ შემდეგ ეტაპებზე გახვიდეთ და ბოლოს კემბრიჯში წახვიდეთ, ჯობია, რომ მეორე რაუნდებისთვისაც, მეორე ნახევრისთვისაც კარგად მოემზადოთ. ქართულ რაუნდები და ზოგადი რაუნდები გადამწყვეტია ამ თამაშში ჩემი აზრით. კი ბატონო, კი, ეგ არის, რაზეც პრინციპში ძალიან ბევრი გვისაუბრია აქამდე, თუმცა არ ვიცი, ვინც ვისმეს პირდაპირ მნიშვნელობით იგებს, მეგობრებო. არ ვიცი, დაველოდოთ ბლიცებს, ნახოთ და უკვე ამის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ თავად შეაფასოთ. ვრუნდებით ჩვენი ექსპერტებისგან, წინ გვაქვს ბლიცი, გუნდებს შორის ანგარიში განსხვავება 5 ქულა და შესაბამისად მე ბესოსთან ვინაცვლებ, იმიტომ რომ მან უნდა ითამაშოს პირველი ბლიცი. მზად ხარ? მზად ვარ.
დავიწყოთ ბლიცი ბესოსთან. დავიწყოთ. სადონი წერალია პოლოსტერი? ამერიკელი. სწორე რომელი წელის პერსონაჟია ტარზანი? კიპლინგი. პეროუზის სლექსი ანაბელი? პო. სწორე რა ფსევდონიმი ფიქსნოთ ვახტანგ მოსიაშვილს? არა, შემდეგი. სწორე სამოსი ბერძნულ მითოლოგიაში რის ღმერთი არესი? ომის. სწორე რომელი წიგნის გმირია მოლი ბლუმი? ალარმას. ულისე რომელ საუკუნეში გამოიცა დასასრულის განცდა? მე-19. 21-ე როგორია სული გრიგოლ რობაქიძის წიგნის სათავში? ამომავალი. ჩაკლული ასტრიდ ლინდგრენთან როგორია სვანტე? სვანტესონ. სწორე რომელ ქალაქში მიმდინარეობს ტრიუმფალური თაღის მოქმედება? პარიზი. სწორე როგორია დოსტოევსკის იდიოტი? მიშკინი. სწორე დაასრულეს ჯობს სიცოცხლესთან ნაძრახსა სიკვდილის ახლოვანი. სწორე ვისი რომანია კარი ზაფხულში? არნოს. ჰაინლაინის სადორი ავტორია ბერტოლდ ბრეხტი? გერმანელი. სწორე შეიქსპირთა სადორი ბაჭარია შაილოკი? ვენცელი. სწორე სად მოგზაურობას უწევთ ჩატაიძის მოთხრობის სათავში? შემდეგი. აფრიკაში რომელი წელის პერსონაჟია ტრის პრაიორი? შემდეგი. ვერონიკა როთის ვის წიგნია ვიქნებით უნდაც განტემბაინი? შემდეგი. მაქს ფრიშის რომელ საუკუნეში მოღვაწეობდა ვიქტორ ჰიუგო? მე-20. მე-19-ე ვის არ მოაჭრის მარჯვენა საულდა კეთელაური? მუც. არა, შემდეგი. ვის? შემდეგი. მუცალს ვისი მოთხრობა კავკასიის ტყვე? შემდეგი. ტოლსტოის დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და ბესომ დააგროვა 9 სწორი პასუხი და მე კი ახლა ვინაცვლებ მარიამთან, რომელმაც ასევე უნდა ითამაშოს ბლიცი. მარიამ, მზად ხარ? მზად ვარ. დავიწყოთ ბლიცი მარიამთან. დავიწყოთ. სადონი წერალია მარგარეტ ეტვუდი? კანდელი. სწორე რომელი წელის პერსონაჟია მაუგლი? კიპლინგი. სწორე ვის ლექსია ო კაპიტანო ჩემოკაპა? უიტმენი. სწორე რა ფსევდონიმი ფიქსნოთ ირაკლი კაკაბაძეს? იეკიკაბე. სწორე ბერძნულ მითოლოგიაში რის ღმერთი აფროდიტე? სტრამაზის. სწორე რომელი წიგნის გმირია კვენტინ კომსონი? ფოლკერის დროშემიტორში. ხმაურიდან მძინორება რომელ საუკუნეში გამოიცა ფლობერის თუთხოში? მე-20. სწორე რისია პერანგი გრიგოლ რობაქიძის სათავეში? სწორე ათრი ლიდნერთან როგორია კალე? ბლუმკვისტი. სწორე რომელ ქალაქში მიმდინარეობს ყოფის აუტანელის სიმსუბუქის პროგრამა? ჩეხეთ, პრაღა. სწორე როგორი დოსტოევსკის როდიონი? რასკოლნიკოვი. სწორე დაასრულეთ გოსახრელთა მოწმე. ერთ ყველ მოუბარი. სწორე ვისი რომანია დასაბამი? აზიმოვი. სწორე სადორი ავტორია ჟან-პოლ სარტრი? ფრანგი. სწორე შექმნა რომელი ქალაქიდან არის რომეო და ჯულიეტა? ვერონა. სწორე სად მოგზაურობას ხდებით აკამორჩელძის რომანში? ყარაბაღში. სწორე რომელი წელის პერსონაჟია ბელასვანი? სტეფანი მეიერი. სწორე ვისი ციგნა ტრამალის ბგელი? ჰესე. სწორე რომელ საუკუნეში მოღვაწეობდა ნიკოლაი გოგოლი? მე-19. სწორე რა ქვია ზვიადაურის მასპინძელს? ჯოღოლა. სწორე ვისი მოთხრობა მორფი? ბულგაკოვი. სწორე სადორი ეპოსია შაჰნამე? ინდური. სპარსული მერამდენ სრული ხდების აპკოსკის ციგნის სათავეში. უკანასკნელ რომელი ციგნის პერსონაჟია გვადიბიგვა? ჰაკიაძვა. გვადიბიგვა რა ქვია ზაღ საიდუმლო კონსულში? შემდეგი. ტოპი, დრო ამოიწურა. და მარიამი აგროვეს 22 პასუხს. აპლოდისმენტები. ფანტასტიკურად ითამაშა ბლიცი მარიამ მებუკემ და 22 პასუხი. დაბრუნდით მოთამაშეები პრინციპში ჩემი თქმის გარეშეც და გამოაცხადებ საბოლოო ანგარიშს. თამაში, რომელიც ძალიან დრამატული გამოვიდა საბოლოო ჯამში, შედარებით შვიდად მიმდინარეობდა და ბოლოს აი ესეთი დრამა დატრიალდა ბლიცებში. ანგარიშით 24-18 იმარჯვებს ქუთაისის პირველი საჯარო სკოლა და გადადის მერვე ფინალში საკმაოდ რთული თამაშის შემდეგ. გოგონებო, გილოცავთ. მადლობა. გილოცავთ. მერვე ფინალში ხარ. ეს პირველი ღელვანი ერვიულობა, რაც გაფერხებდათ, რაც იყო დაბნეულობა თუ სხვა რამ გადალახულია. შედეგი არის, მერვე ფინალში ხართ და გისურვებთ, რომ მერვე ფინალში მობილიზდეთ უფრო მეტად და კიდევ უფრო სასურველ შედეგს მიაღწიოთ. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ ქუთაის. და დასანანია, მაგრამ რა გაეწყობა თამაშის მიმდინარეობისას? მუდმივად ლიდერის სამპლოაში იყო თბილისის 106 საჯარო სკოლა, მაგრამ საბოლოოდ მარც ხდება. ბიჭებო, ეცადეთ ამის გამო გული არ დაიწყვიტოთ, გამოცდილებაში გადაიტანეთ ეს ყველაფერი. აპლოდისმენტები 106-ს. მე ისა დამჩენია, რომ დაგემშვიდობოთ და გითხრათ, რომ ერთმანეთ ყველა ციგნების თაროში შევხვდებით. თქვენ კი უნდა უყუროთ ჩვენს შოუს და უნდა უგულშემატკივროთ გუნდებს საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტში. ნახვამდის. ახალში გითხვებს სვამდე. ამიტომ შენ ვერ მასწავლი ჭკუას, ვერ მასწავლი წიგნებს რომ ვალაგებ ჯერში, ნედა რამდენი ცოდნა გევრჩემში,